გამარჯობა ყველას, მშვიდობისა თბილისში, დილამშვიდობისა ამერიკაში. მიხო გამარჯობა და დიდი მადლობა, რომ დრო იპოვე და საშუალება რომ ჩვენ ველაპარაკო და მაყურებელს და ხმაურებს ძალიან საინტერესო რაღაცებს ველოდები, იმიტომ რომ მე თვითონ და იმედია თქვენთვისაც საინტერესო იქნება. დავარქვით ამას მომავალი დანახული შორეული წარსულიდან. უკვე დამაინტრიგებელი ბელგური სათაურია და განარჩენს აი მიხოს ვაძლევს სიტყვას და მე კითხვებით მეცდები გავარკვიო რა და როგორ. აბა რაშია საქმე? ნუ პირველ რიგში გუშინ მე და შენ ვისაუბრეთ ამაზე. და რა ვიცი, ალბათ სხვებისთვისაც საინტერესო იქნება, მაგრამ მე შეიძლება სხვებსაც აქვთ ამაზე ნაფიქრი იმდენად მარტივი გამოსაცნობია. რატომ არის დაჩქარებული დღეს ესე ისტორია, ხომ? აი ფაქტობრივად რო ავიღოთ ჩვენივე ცხოვრებაში მცირე სამი ფორმაცია მაინც ისტორიული ფორმაცია მაინც გავიარეთ, რასაც ადრე იგივე ბრინჯაოს ხანაში 1000 წლები უნდებოდა, მერე ასობით წელი. და მერე მივხვდი და შემცვა კიდევაც რომ აქამდე ვერ ხვდებოდი. პირდაპირ პროპორციული არის ისტორიის სისწრაფე ინფორმაციის გაცვლის სისწრაფესთან. აი მოდი და არა მარტო სისწრაფესთან, არამედ ასე თვითონ ინფორმაციის მოცვასთანაც. რამდენად საზოგადოების დიდ ნაწილს მოიცავს. მიხო, იცი რა, მე გუშინ კი ამიხსენი და თითქოს გავიგე, მაგრამ მაყურებლისთვის რომ ცხადი იყოს. აი, რას გულისხმობ, იმიტომ რომ აი თანაც ისტორიის აი ოდითგან რო იყო, რომ იმასთან განვითარებასთან ერთად ეს ჩქარდება პროპორციულად, აი როგორც ვთქვი, მაგალითად, ქვის ხანაში თუ ჭირდებოდა 1000 წელი რაღაცას, მერე შემდეგ ხანაში შემცირდა შემდეგში კიდე შემცირდა, აი ამ ტრანსფორმაციას გულისხმობ, ხო? ადამიანის გადასვლას არსებობის ზუსტად. ქვის ხანაში ჭირდებოდა 10000-ობით წელი. მერე 1000-ობით წელი, ვთქვათ, ნეოლითური რევოლუციის შემდეგ. და ნუ ეხლა ფაქტობრივად ჩვენ აი საზოგადოების განვითარების მნიშვნელოვან ეტაპებს გავდივართ. აი ჩვენივე ცხოვრების პერიოდში, ნუ შეიძლება ითქვას, თუ ავიღებთ, თქვა, ქონდა ჩვენ ტოტალიტარული სახელმწიფო, საბჭოთა კავშირი, შემდეგ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, შემდეგ რაღაცა დავდეგით, ასე ვთქვათ, დემოკრატიის გზაზე, ეხლა რაღაცა თითქოს ისე ვბრუნდებით და ეს ხდება ჩვენს თვალწინ და ნუ მით უფრო ვთქვათ, ბოლო მოვლენებს თუ გავითვალისწინებთ, რაც ხდება მსოფლიოში, ნუ ყოველდღიურად ისეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯები ხდება. ნაბიჯების გადადგმა, რომელსაც ნუ ადრე ვერ წარმოვიდგენთ. აი ხა რო ეს 30 წელიწადია, ხო, ჩვენ რასაც უყურებთ დამოუკიდებელი ქვეყანა გვაქვს. მაგალითად, 1-2 საუკუნის უკან რო ავიღოთ, ეს 30 წელიწადი რამხილა პერიოდზე გაიწელებოდა. ცხადია რომ სიზუსტე ისეთი პირობითია, მაგრამ აი დაახლოებით წარმოდგენა რო შემოქმნას რა. ნუ ძალიან პირობითია ეს რასაკვირველია, მაგრამ ნუ აქ საუბარი არის, ნუ იგივე რაც აი გუშინ თქვით და ვისაუბრეთ ამის შესახებ, რომ ნუ თქვათ ადრე წერილის გაგზავნას, ინფორმაციის მიწოდებას, თქვათ, ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე, ნუ ჯერ იყო თქვათ, ნუ იგივე ბრინჯაოს ხანაში ურმებით ხდებოდა ეს გადაადგილება, ან ფეხით საერთოდ, შემდეგ უკვე, ნუ როდესაც თქვათ, ცხენებით ბევრად უფრო სწრაფად, შემდეგ უკვე შემოვიდა ბევრად უფრო სწრაფი ტრანსპორტი, მატარებელი, თვითმფრინავი
მაგრამ დღეს საინფორმაციო ტექნოლოგიების განვითარების გამო ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ ყოველ წამიერ ფაქტობრივად ამ ტელეფონში თითოეულ ჩვენთანგანს გვაქვს ახლა საშუალება ნახოთ მთელ მსოფლიოში რა ხდება ყოველ წამიერად ფაქტობრივად. აი თუნდაც ჩვენი კომუნიკაცია მე და შენ ატლანტიკის იქით-აქეთა ვართ და გარდა იმისა რომ მე და შენ ვლაპარაკობთ ხალხს აქვს საშუალება ვისაც უნდა ამას დაესწროს და ნუ აი ეს არის ინფორმაციის გავრცელება სინამდვილეში. ეს არის ზუსტად და საქმე ის არის რომ აი რაიმე მოვლენა რაღაცა მოვლენა რომელიც ხდება შესაბამისად იმ მოვლენაზე რეაგირებაც ხდება მყისიერი. ამიტომაც არის სწორედ ისტორია დაჩქარებული. ჩვენ ხო თქვი დამთავრე აზრი. ხო, არა, ეხლა მინდოდა გადავსულიყავი სხვა რაღაცაზე. იცი რა, მე მანამ შეიძლება გადავერთმე ვიტყვი, რომ მაგას კიდე ერთი ასე ვთქვა თამდევი შედეგი აქვს, რომ გუშინ შენ რაც ახსენე, რომ აი დემოკრატიული სიტუაცია თუ არის, უამრავი ხალხი, აი ძალიან ბევრი ხალხი რა, მილიონები თუ არა მილიარდები ერთვება ამ პროცესში და უნებური მონაწილე ხდება. ანუ ეს შეთანხმება და პრეტენზია იმაზე, ეხლა რამდენი თქვენი გავჩნით უცბად Facebook-ში, რომელმაც ყველაფერი ვიცით რა, იმაზე კარგად პროფესიონალებზე, კარგად ფერმუნტებზე, კარგად ექიმებს უკვე ვასწავლით კურნალობას. ანუ პრეტენზიები გაჩნდა, ხო და დემოკრატიულ იმაში გადაწყვეტილების მიღება ერთი მხრივ თითქოს აჩქარდა, მაგრამ მეორე მხრივ ეს შეთანხმება სანამ მიიღწევა ეს კონსენსუსი, სანამ მიიღწევა რთულდება. გუშინ ახსენე კიდეც დიქტატურა ჩქარად მუშაობს და პასუხი ძალიან ნელია და აი ეს რა არის, ეს პირიქით შენელება ხო არ არის შენელს? არა მგონი, არა. შენელება, ნუ რა თვალსაზრისით დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით ამბობ? აი არ ვიცი, იმიტომ აი ჩივიან ხო დემოკრატიული ხელმძღვანელები, რომ მაგალითად პუტინი რასაც წამში აკეთებს, მე მჭირდება დღეები და ხანდახან თვეები. კი ბატონო. აი სხვათა შორის, აი სულ ბოლო დღეების რეაგირება მოვლენებზე ევროპას დაეთყო. Bevat უფრო სწრაფად, და მე მგონი მიხვდნენ, რომ სწრაფად უნდა მოახდინო რაღაცებზე რეაგირება, სხვაგვარად მართლაც ერთის მხრივ, კი ბატონო, არადემოკრატიულ ქვეყნებში, როდესაც ერთი ადამიანი წვეთს, ის ბევრად უფრო სწრაფად ხდება ეს გადაწყვეტილების მიღება, მეორე თვალსაზრისით მინუსი აქვს ის, რომ შეცდომის დაშვების მეტი ალბათობა არსებობს. ეს ნიუსი არის. რაზე გინდოდა გადასვლა? არა, გადასვლა მინდოდა თვითონ იმ თემაზე, ვთქვათ, რომ აი შეგვიძლია თუ არა, ასე ვთქვათ, დავინახოთ მომავალი შორეული წარსულიდან. და ეს ამ მიმართულებით ფიქრი მე დავიწყე 2008 წლის ჩვენი ომის მერე. უბრალოდ როგორც ისტორიკოს მაინტერესებდა, რომ თუ თქვათ ასეთი მნიშვნელოვანი და იმ დროისთვის დაუჯერებელი რამ თქვათ, რომ ერთი ქვეყანა იჭრება მეორე ქვეყანაში, ეს ხდება მხოლოდ იმიტომ, რომ თქვათ ერთი ქვეყნის მართველი მეორე ქვეყნის მმართველს მათ არ უყვართ ერთმანეთი და ამის გამო. არც უმაგისობა ალბათ, მაგრამ შემდეგ მე დაემთხვა, რომ სწორედ ომის მერე სწორედ იმ ქვეყანაში, სადაც შენ ხარ, მან მომიწია ფულბრაიტის გრანტით წასვლა და
ძველი მსოფლიოს შემსწავლელ ინსტიტუტში მუშაობა და მუშაობდი სწორედ იმ თემატიკაზე, მეტალურგიის განვითარების თემატიკაზე. მაგრამ ფიქრი იმის შესახებ საქართველოში რაც მოხდა, ბუნებრივია სულ მუდამ მაწუხებდა და შევეცადე რომ ეგება ისტორიაში ან შორეულ ისტორიაში რაიმე პარალელი არსებობს, რომლის გავლებაც შეიძლება დღევანდელ ვითარებასთან, დღევანდელ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებთან. და თქვა და რა ვიფიქრე. ბუნებრივია ვიცით რომ იგივე რუსეთი და სხვა ბევრი ძირითადად არადემოკრატიული მმართველობის მქონე სახელმწიფოების ძირითადი შემოსავალი არის შეზღუდული რესურსებით. იმიტომ რომ შეზღუდულ რესურსებზე მონოპოლიის განხორციელება არის ბევრად უფრო ადვილი და შესაბამისად შეზღუდულ რესურსებს ვამბობ. რას გულისხმობ? აი ნავთობი, თქვა ქვანახშირი, ესენი. დიახ, ზუსტად. მაგრამ დღევანდელი მსოფლიო არის, შეიძლება ითქვას, სწორედ ნავთობურ ეპოქაში. ნავთობპროდუქტებით ხდება ძირითადად რეგულირება საერთაშორისო ურთიერთობები. საერთაშორისო ურთიერთობები სხვა არაფერი არ არის თუ არა და საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობები პირველ რიგში. მთელი შემდეგ გეოპოლიტიკური არქიტექტურაც არის აგებული სწორედ, ასე ვთქვათ, ხერხემალი გეოპოლიტიკური არქიტექტურის არის სწორედ ეს საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობა. და მართლაც ვიცით რომ ნავთობის ფასზე არის დამოკიდებული ყველაფერი. შესაბამისად, ვინაიდან, იგივე ვთქვათ, რუსეთს ვიცით რომ საერთაშორისო ვაჭრობის თითქმის 50% უჭირავს სწორედ ნავთობპროდუქტებით ვაჭრობას. და როდესაც და ეს არის ის პერიოდი, როდესაც უკვე ვიდრე საქართველოში შემოიჭრება რუსეთი, ეს არის ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც უკვე იწყებენ ქვეყნები გადასვლას ალტერნატიულ ენერგიებზე, როგორც არის მზე, ქარი, ან თქვათ დღეს ეს არის ასევე წყალბადი, რისი მონოპოლიზებაც არის შეუძლებელი. ეხლა ვერ მოვა ვერავინ და იმით ქოლგით ვერ დაგიდგება, თქვათ საქართველოს თავზე რომ ის ხილები არ მიიღო და ქარსაც ვერ შეაკავა. შესაბამისად, სრულიად ნათელი გახდა, რომ ეს დააგდებდა ფასს ნავთობპროდუქტებზე და იმიტომ და ეს იყო სწორედ ჩემი აზრით ძირითადი საბაბი ომების დაწყებისა, რადგან სწორედ ომების დროს მეტი ნავთობის და ნავთობპროდუქტების მოხმარებაც ხდება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ სწორედ შენს არადემოკრატიულ რეჟიმის გასაგრძელებლად უფრო მეტი ალბათობა არსებობს, რადგან იგივე სხვა ქვეყნები, რომლებიც აპირებდნენ გადასვლას ალტერნატიულ ენერგიებზე, ისინი ახლა ბევრად იმაზე უფრო მეტ სახსრებს იძულებულები არიან, რომ იმაზე მეტი სახსრები გაიღონ შეიარაღებაში. რისი მოწმენიც ვართ ჩვენ. და ეს
პირველად ეს მოსაზრება წამოვაყენებე კორნელის უნივერსიტეტში, იქ ჩატარდა მეოთხე საერთაშორისო ევრაზიის არქეოლოგიის კონფერენცია. და შემდეგ უკვე უფრო გვიან 2017 წელს ეს ჩემი სტატია გამოქვეყნდა სწორედ ამ კონფერენციისადმი მიძღვნილ კრებულში. და დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს ჰიპოთეზა აღარ არის. გამარჯვება და ამიტომაც თქვა ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, რომ თქვა კიდე რაღაცებზეც ვილაპარაკოს, სწორედ ისტორიიდან გამომდინარე. საერთოდ არაერთ მეცნიერ და ფილოსოფოს დაწყებული ჯერ კიდე ძველი საბერძნეთიდან ჰქონდათ გამოთქმული მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ეს მამიდა შენმა შემოიხედა ბოდის ხეთი და imagine ყველაფერს ვაშავებთ, ხო? არა, აქ უნდა სვაჭურის დაჯდომა და ჩემი გაკონტროლება და უთხარი რომ არამედ. ხო და აი რომ ისტორიის განვითარებას აქვს ციკლური ხასიათი. ეს და არა მხოლოდ თქვა ძველ ფილოსოფოსებს და ისტორიკოსებს, არამედ არიან ასევე თანამედროვე ისტორიკოსებიც, რომლებიც ასე ფიქრობენ. ჯერ კიდევ აი ჰეროდოტესაც აქვს მინიშნებები სწორედ ამის შესახებ. იმასაც პლატონიც ამაზე ამბობს. ანუ ისევე როგორც ცოცხალი ორგანიზმები იბადებიან, იზრდებიან და შემდეგ კვდებიან, აი დაახლოებით ასეთივე ციკლები, ციკლურ განვითარებას განიცდიან საზოგადოებები, ცივილიზაციები და თვით პოლიტიკური რეჟიმებიც. ამის ხო და ეხლა ამიტომაც არის რომ დღეს ის პარალელი რაც მე პირდაპირ პარალელი რაც დავინახე ძველ პერიოდთან ეს არის ბრინჯაოს ხანიდან რკინის ხანაზე გადასვლის პერიოდი. ვინაიდან აი ბრინჯაოს ხანის ეკონომიკაც აგებული იყო სულად შეზღუდულ რესურსებზე. ბრინჯაო მოგეხსენება ეს არის კალის და სპილენძის შენადნობი და იმის გამო რომ ეს იყო შეზღუდული რესურსი, შეიძლება რომ ვაჩვენოთ პირველი სლაიდი. კი ბატონო. მეცადე, ეხლა გავაგებთ. აი აქ არის მოცემული დედამიწის ქერქში აი ეს ლითონები, რომლებსაც გამოიყენებდნენ ძველ პერიოდში, რა რაოდენობით არის და რამდენად ხელმისაწვდომია. აი მაგალითისთვის, ხო, ოქრო არის ყველაზე უფრო იშვიათი, ეს არის 0.005 მილიონედი დედამიწის ქერქში. აი ეს პატარა თუ ხედავთ, აი პატარა წითელი ზოლია. პატარა წითელი ზოლია. ხო, ალბათ რა ვიცი მე რაღაცა ალბათ იგი ჩანს. შემდეგ არის ვერცხლი, თეთრი და ასე შემდეგ. შემდეგ არის ვერცხლი, ხო და ეხლა ვინაიდან კალა და სპილენძი არის სწორედ მათი შენადნობისგან ვიღებთ ბრინჯაოს, რომელსაც შეეძლო გარკვეული კონკურენცია გაეწია ქვის იარაღისთვის და არა მარტო და ასევე იმის გამოც რომ მისი ჩამოსხმა შეიძლება ნებისმიერი ფორმის მიცემა შეიძლება ასევე გადადნობა შეიძლება თავიდან ხმარებას
ამიტომაც სწორედ და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამე, იმიტომ რომ სწორედ კალიანი ბრინჯაო არის ოქროსფერი, ამიტომ მისი ასე ვთქვათ დღევანდელი ტერმინით რო ვთქვათ გაპიარება ბევრად უფრო ადვილი იყო და ოქრო თავისი შეზღუდული ვინაიდან ბევრად უფრო შეზღუდული იყო და ვერცხლიც, ამიტომ ის იყო მხოლოდ ელიტისთვის მაგრამ აქ რადგან ბრინჯაო გავდა ასევე ოქროს, აქაც ის პიროვნება, რომელიც ფლობდა ბრინჯაოს, ანუ ეს მისთვის იყო ასევე გარკვეულწილად მისი სოციალური სტატუსის ჩვენებელიც. ბიჟუტერიას ჰქონდა ყოველთვის ძალიან და ბიჟუტერია იყო რა ფაქტიურად. ამიტომ მთელი ძირითადად მთელი ეს საერთაშორისო ურთიერთობები, ანუ ეს მე რაც ვთქვი რომ არის საფუძველშიც დევს სავაჭრო ურთიერთობები აგებული იყო ძირითადად სწორედ აი კალის და სპილენძით ვაჭრობით აი კალა იყო მხოლოდ 2 მემილიონედი არის დედამიწის ქერში და აი წინა აზიაში სადაც პირველი ცივილიზაციები ჩნდება და პირველი ბრინჯაოს უადრესი ბრინჯაოს ნაკეთობები გვაქვს არის ბევრად უფრო შეზღუდული კიდე სხვა დედამიწის სხვა ადგილებთან შედარებით და წინა აზიის ყველაზე უფრო ახლოს რაც იყო ეს იყო ეს არის სწორედ შუა აზია ანუ იგივე ცენტრალური აზია და ეს ბადახშანის პროვინცია არის ავღანეთში და აი ბადახშანის პროვინციიდან როგორ ჩანს ეს არ არის ჯერჯერობით საბოლოოდ დადასტურებული მაგრამ წერილობითი წყაროებიდან გამომდინარე ჩვენ ვიცით რომ აი შემდეგ სლაიდს თუ აჩვენებ ხო თუ მე შემიძლია ეხა ეს სლაიდი ხო ну I am slide-ზე არის მოცემული ну ძირითადად არის ანატოლიანო თურქეთის ტერიტორია და ნაწილი წინა აზიისა და ჩრდილოეთ მესოპოტამიის და ეს არის სწორედ წერილობითი წყაროებიდან გამომდინარე ეს არის აქადური დამწერლობის ძეგლები და ასევე ძველ ასურული რის მიხედვითაც ჩვენ ვიცით რომ აი კალა იგივე მოემართებოდა ანატოლიაში ქალაქი ასურიდან მხოლოდ და ვიცით ისიც რომ ასურში საიდანღაც აღმოსავლეთიდან მიდიოდა ეს კალა და სავარაუდოდ ეს იყო ან ავღანეთი ან შუა აზიის სხვა რეგიონები თუმცა შემდეგ უკვე მას მერე რაც ევროპაში იქნა აღმოჩენილი ასევე კალის საბადოები, ну შემდეგ უკვე მაგრამ ეს არის უფრო გვიანი პერიოდი, შემდეგ იქიდანაც შემოაქვთ კალა. და აი სწორედ ეს ძველი ასურელები მაგალითად, ხო, ну ჯერ აქადელები და შემდეგ უკვე ასურელები ქმნიან ანატოლიაში სავაჭრო კოლონიებს, ეგრეთ წოდებული ქარუმები ერქვან ამ კოლონიებს და აი ამ ქარუმებში მიმდინარეობდა ეს ხო სავაჭრო ცენტრები, აი ჩვენ რო წარმოვიდგენთ რაც იყო შუა საუკუნეებში ქარავასლებს რა ფუნქციაც ჰქონდათ. რომლებიც შემდეგ თქვათ გადაიქცნენ ასევე ქალაქებად. ну მცირე ქალაქებად და ქალაქ-სახელმწიფოებათაც კი. ეს გრძელდება მთელი ბრინჯაოს ხანის განმავლობაში. მაგრამ შემდეგ უკვე აი გვიან ბრინჯაოს ხანაში
უკვე ჩვენ ვხედავთ, რომ ნელ-ნელა იწყებს შემოსვლას რკინა. რკინა თვითონ ბრინჯაოს კონკურენციას ვერ უწევს. იმიტომ რომ კიდე სლაიდი რო გავიხსენოთ, რკინა არის ძალიან ბევრი ამასთან შედარებით, რაც დიახ, აი მანდეთკენ მივიდივარ სწორედ. რკინა არის ფაქტობრივად ყველგან. შესაბამისად, ამან გამოიწვია ის, რომ ფასი დავარდა ბრინჯაოს შემადგენელ ლითონებზე, სპილენძზე და კალაზე და მართლაც სხვა რაღაც უნდოდა თქვათ, იმენა ავღანეთიდან იქნებოდა თუ ევროპიდან ჩამოტანილი კალა ეყიდათ ძვირად, მაშინ როცა იქვე ანუ ახლოს, შენგან ახლოს არის რკინა, უბრალოდ მან ამას მოუნდა დიდი პროცესი, ვინაიდან თვითონ რკინა ვერ უწევს კონკურენციას სპილენძს. ბრინჯაოს უფრო სწორედ. უფრო რბილი ლითონია რკინა. მაგრამ მაშინ, როდესაც სავარაუდოდ ჩვენი წინაპრები, ხალიბები აღწევენ სწორედ ფოლადის წვრთობის ტექნოლოგიას, აი ეს ფოლადი კი დანამდვილებით ბევრად უფრო პროგრესული ლითონია, ამ თვალსაზრისით ბევრად უფრო მაგარი ლითონია. ერთი მხრივ, მეორე მხრივ დრეკადობაც უკეთესია ვიდრე ბრინჯაოს და ხდება ჯერ თანდათანობითი და შემდეგ უკვე სწრაფი გადასვლა სწორედ ფოლადზე. სწრაფი გადასვლა ხდება მას მერე, რაც თვითონ ეს ერთდროს ალბათ საიდუმლოდ ცნობილი ტექნოლოგია ფოლადის წვრთობისა გავრცელდა. ეს ხდება დაახლოებით, ეს არის 1200 წელი ჩვენს წელთაღრიცხვამდე და ეს იწვევს საშინელ კატასტროფებს იმ სწორედ იმ განვითარებულ ცივილიზებულ ქალაქ სახელმწიფოებში თუ იმპერიებში, რომელიც არის დასავლეთ წინა აზია და აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთის ქვეყნები. შემდეგ ერთ-ერთი აი თვალნათლივი მაგალითი, თქვათ, აი რამდენად მნიშვნელოვანი იყო ბრინჯაო, კალა და სპილენძი გვიან ბრინჯაოს ხანაში, ჩანს აი სწორედ იქიდან, რომ აი ამ ჩაძირულ გემზე, რომელიც თურქეთის სამხრეთით იმ ადგილს ქვია ულუბურუნი, აი ულუბურუნთან აღმოჩნდა ჩაძირული გემი, ეს არის დაახლოებით 1300 წელი ჩვენს წელთაღრიცხვამდე, ესე ზუსტად ვერ იტყვი, მე-14 საუკუნის ბოლო პერიოდი ჩვენს წელთაღრიცხვამდე და იქ ძირითადი რაოდენობა, მასალის რაოდენობა, რაც იქნა აღმოჩენილი ამ გემზე, ეს იყო სწორედ ზოდები, სპილენძის და კალის. კალის ზოდების წონა იყო 1 ტონა, ხოლო სპილენძისა კი 10 ტონა. ეს არის სწორედ ის შეფარდება, რაც არის საჭირო ბრინჯაოს მისაღებად. 10% კალა და 90% სპილენძი გაძლევს სწორედ აი კლასიკურ ბრინჯაოს. გარდა ამისა, აქვე აღმოჩნდა სხვა იშვიათი ნაკეთობები ერთის მხრივ, მეორეს მხრივ იშვიათი მასალები, აი მაგალითად სპილოს ძვლის ანუ ეშვები, სპილოსი, ორივესი აფრიკულისაც და ინდურისაც, აღმოჩნდა აქ ასევე ჰიპოპოტამის
ეშვები რომელსაც ასევე იყენებდნენ სხვადასხვა სამკაულის ძირითადად სამკაულის გასაკეთებლად ოქროს და ვერცხლის სხვადასხვა ნივთები აქვე იყო დიდი ჭურჭლები და ქვევრები იმითი ზეითუნის ზეთით რომელიც ალბათ საბერძნეთიდან მოჰქონდათ იყო ასევე ამფორები ღვინით სავსე და ასე შემდეგ. ეს მიანიშნებს იმას, რომ აი ეს გვიანბრინჯაოს ხანის ბოლო ეტაპზე როგორი ასე ვთქვათ ცხოველი სავაჭრო ურთიერთობები არსებობდა მაშინდელ ძველ სამყაროში და ფაქტობრივად ამბობენ კიდევაც სხვადასხვა მეცნიერები, რომ ფაქტობრივად აი დღევანდელი გლობალიზაცია როგორიც არის, რომ აი ესეთივე გლობალიზაცია იყო ფაქტიურად იმ პერიოდში. მაგრამ ვიმეორებ, რომ როდესაც შემოდის შემდეგ რკინა, ეცემა ამაზე ფასი და ეს იწვევს სწორედ აი საშინელ კატაკლიზმებს და კატასტროფებს, რაც ხდება აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთსა და დასავლეთ წინა აზიაში. ნუ ეს არის ის პერიოდი, როდესაც აი ეცემა უკაცრავად აი ამ სლაიდზე არის სწორედ ის მარშრუტი, რომელიც არის აი მოცემული ისრებით, რომელიც გაიარა აი ამ გემმა, ჩაძირულმა გემმა. მე ხო ერთი განამ გადასვლა ამას. ესე იგი, პირდაპირ კორელაცია იკვეთება, როგორც გავიგე, აი ამ ასე თუ გადასვლა, თქვა ეს სპილენძი რკინა, აი ამ შეფარდებებთან და ეს იწვევს უკვე სოციალურ კონფლიქტებს, აი ესეთ გლობალურ კონფლიქტებს და გადამოწმების სურვილს, ხო? ეს იწვევს სოციალურ კონფლიქტებს, უფრო მეტიც შეიძლება დავარქვათ სერიოზულ ომებს და ვინ აწარმოებს ახლა ამ ომებს? ხო. მე ეგვიპტური წერილობით წყაროებიდან ვიცით, რომ იყვნენ ასეთი ზღვის ხალხები, რომლებიც სწორედ შეესევიან აი დაახლოებით 1200 წელს ხდება მათი შემოსევები ზღვიდან თავს ესხმიან სხვადასხვა ქვეყნებს, შემდეგ ხმელეთზეც გადადიან, აი ხდება ეს ის პერიოდია, როდესაც ხეთური იმპერია ნადგურდება საერთოდ ეგვიპტეში ორჯერ ხდება შემოსევა ამ ზღვის ხალხებისა და აი ერთ-ერთი ბრძოლის სცენაც არის როგორ ებრძვის რამზეს მესამე ფარაონი ეგვიპტისა შემოსეულ ზღვის ხალხებს ზუსტად ვინ იყვნენ ეს ზღვის ხალხები არ არის ცნობილი მაგრამ ნუ ჩემი აზრით მე რა შემიძლია ვთქვა არის ნუ ერთი ის რაც არის ცნობილი ეს არის რაღაცა კონგლომერაცია არის სხვადასხვა ეთნოსის სხვადასხვა წარმომავლობის ხალხების მაგრამ ვინაიდან ისინი არიან მეზღვაურები ესე იგი, ჩემი აზრით, ეს სწორედ ძირითადად ის ხალხი იყო, რომლებიც მანამდე ჩართული იყვნენ აი ამ საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობებში და რომლებსაც მოგება ჰქონდათ სწორედ აი ამ შორმანძილიანი აი საზღვაო სავაჭრო ურთიერთობებიდან. და როგორც კი ხდება ასევე ეცემა ფასი ბრინჯაოზე და მის შემადგენელ ლითონებზე, სპილენძზე და კალაზე. ნუ ბუნებრივია, რომ ისინი რჩებიან ყოველგვარი სარჩოს გარეშე და აი ერთ-ერთ იმ გამოსახულებაზე, აი სადაც რამზესი ებრძვის სწორედ აი შემოსეულ გემებით შემოსეულ აი მსხვის ხალხებს, კარგად ჩანს, რომ
იქ არიან ქალები, ოჯახებით არიან ისინი წამოსულები. ეს ხო, ანუ ეს არ არიან ვიღაცა თქვათ, აი მეომრებიც იყვნენ ბუნებრივია, მაგრამ თავისი ოჯახებით არიან წამოსული. და რაც სრულიად გასაგებია და ბუნებრივიც არის. ნუ მათი ძირითადი საქმიანობა იყო და ეგენი ცხოვრობდნენ კიდევაც ალბათ ოჯახებითაც თავის გემებზე ძირითადად და აი როდესაც სავაჭრო ურთიერთობებში იყვნენ ჩართული და შემდეგ როდესაც აი ესეთი ეკონომიკური კოლაფსი ხდება, იძულებულები არიან რომ სარჩოს მოსაპოვებლად დაესხან სხვა ქალაქებს თავზე და არა მარტო ქალაქებს, არამედ იმპერიებსაც და დიდ განვითარებულ აგრესიულები ხდებიან აი ყოფითი ცვლილებების გამო რა, ეხლა უნდა გაძარჩნენ რაღაცნაირად და ამას ო, რაც არის სრულიად ბუნებრივი რა. ო, აბსოლუტურად ბუნებრივი. ნუ რაღაცა პარალელი მე ჩემ სტატიაში გავავლე თქვათ დღევანდელ პერიოდში თქვათ ვინმე თუ არის აი ესეთი რაღაცა გაერთიანება რაც იყო დღეს კი უკვე დამარცხებულია როგორც ამბობენ მაგრამ ეს იყო სწორედ ისლამური სახელმწიფო რომელთა მთელი შემოსავალი იყო სწორედ არაკონტროლირებადი აი ასე ვთქვათ ელიტების მიერ არაკონტროლირებადი ნავთობის გაყიდვით და ნუ რაღაცა გარკვეული პარალელი ფაქტიურად აი მანდაც ჩანს მაგრამ აი ხო აი ეს არის სწორედ აი ნუ ძირითადი და აი თქვათ აი დღესაც არის იგივე ვითარება ჩვენ ვართ სწორედ იმ პერიოდში როდესაც თქვათ ნუ ფაქტია და სახელზეა რომ ნავთობური ერა სრულდება და მთელი გეოპოლიტიკური არქიტექტურაც აგებული იყო ძირითადად სწორედ აი ამ ნავთობსადენებით და ამის გამო თლიანად იცვლება თქვათ და ეხლა სულ სხვანაირი მოწყობა და სხვა თარგზე იქნება მოჭრილი ახალი გეოპოლიტიკური ლანდშაფტი. მიხო, ესე იგი, როდესაც ჩათვლი საჭიროთ, რომ დავაბრუნოთ სლაიდები, მითხარი და ისევ გამომაჩენ იმას ეკრანზე რა. კი ბატონო, თუ გავიხსენე მე რა მაქვს სლაიდი კი. ხო, ეხლა რა მინდა გადავიდე, ასე ვთქვათ, აი თუ აქვს რაიმე აი ამ დღევანდელ გეოპოლიტიკურ ვითარებაში რაიმე როლი. ნუ ერთი პირველი რაც მინდა ვთქვა ერთი ტექნიკური მომენტი. აი ესე გაჩვენებ გასახსენებლად თუ გინდა აი შემდეგი სლაიდი ეს არის რომ იცოდე რა. მაგალითად აი ხო უკვე დავინახე და დატოვე. კარგი. ხო, აი დავტოვოთ ეს სლაიდი. აი სულ მიყვარს რომ აი სულ რაღაცა კითხვები ისმება და ყოველთვის ისმებოდა და დღესაც კი რომ აი საქართველო, ევროპა, თუ აზია, თუ რა არის თუ ეს არის აი თქვენ ხედავთ ახლა ეს არის პირველი მსოფლიოს რუკა რომელიც შეადგინა ბერძენმა ფილოსოფოსმა, გეოგრაფოსმა, ასტრონომმა ანაქსიმანდრემ. ის იყო მილეთელი წარმოშობით და ამ რუკაზე მოცემული არის 3 კონტინენტი.
ბუნებრივია სხვა კონტინენტებს მაშინ არ იცნობდნენ. ეს არის მე-6 საუკუნე ჩვენს წელთაღრიცხვამდე, მე-6 საუკუნის პირველი ნახევარი. თუმცა თვითონ მე-7 საუკუნის ბოლოს დაიბადა. მაგრამ ეს რუკა არის რეკონსტრუქცია ბუნებრივია და ეს რეკონსტრუქცია მოხდა სწორედ მის მერე არაერთი გეოგრაფოსისა თუ ისტორიკოსის თუ ბერძენი და რომაელი ავტორებისგან აღებული ინფორმაციით. და ამ რუკაზე მოცემულია 3 კონტინენტი, როგორც ხედავთ, ეს არის ლიბია, ანუ დღევანდელი აფრიკა, აზია და ევროპა. ლიბიასა და აზიას შორის გამყოფად არის მოცემული ნილოსი, ხოლო ევროპასა და აზიას შორის ფაზისი, რომელიც იყო ან რიონი, ან ჩემი აზრით და არაერთი ვთქვათ ისტორიკოსის აზრით ფაზისი სავარაუდოდ ადრეული ფაზისი ერქვა ჭოროხს. ასეა თუ ისე ქართველური ტომებით დასახლებული ტერიტორიებია და ეს არის ის პერიოდი, როდესაც უკვე არსებობს კოლხეთის სამეფო და ეს კოლხეთის სამეფო არის სერიოზული გავლენის ქვეშ ძველბერძნული ცივილიზაციისა. კოლხეთს კოლონიას ვერ დავარქმევთ, ესეც არ არის ჩემი აზრი, ეს ოთარ ლორთქიფანიძის მოსაზრებაა. ვინაიდან ძალიან საინტერესო სამაროვანი არის ფიჭვნარში ქობულეთთან გათხრილი, სადაც გვაქვს სამაროვანი ძალიან ადვილად გაირჩევა თავისი მასალით, რომ არის ერთმანეთის ლამის გვერდით დაკრძალულები არიან კოლხები და ბერძნები, აქეთ კოლხი, იქ ბერძენი. ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო თანამშრომლობითი ურთიერთობა ჰქონდათ და ალბათ სავარაუდოდ სწორედ ეს სავაჭრო, შორმანძილიანი სავაჭრო ურთიერთობებისთვის. შემდეგი პერიოდებიც რომ ავიღოთ, ხომ? Რაღაც შემდეგი სლაიდი მე ვერ გადავხვალ შენ რო გააკეთო და თვითონ გადავხე რომ იზრდის. ხო. ეხლა ჩვენ არქეოლოგიური მონაცემებით ვიცით, რომ ეს შორმანძილიანი სავაჭრო ურთიერთობები არსებობდა. მაგრამ ყველაზე უფრო ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელი სავაჭრო გზა, უკვე რაც ვიცით წერილობითი წყაროებით, მოემართებოდა ინდოეთიდან, შემდეგ გადაკვეთდა შუა აზიას, ცენტრალურ აზიას, შემდეგ უკვე გემებით გადაკვეთდნენ კასპიის ზღვას, იქიდან ამ გემებს მტკვრის საპირისპირო მიმართულებით აქ ჰქონდათ სავარაუდოდ თბილისი მცხეთამდე, შემდეგ მათ დებდნენ ურმებზე და უკვე გადაჰქონდათ სურამის უღელტეხილზე და იქ რიონყვირილით შავ ზღვაში ფაზის უკავშირდებოდნენ ძველ სავაჭრო ემპორიუმს და იქიდან უკვე გადიოდნენ უკავშირდებოდნენ მცირე აზიისა და ხმელთაშუა ზღვის პირეთის ქვეყნებს. ეხლა რა არის აქ საინტერესო? ეს არის სწორედ ის გზა, რაზეც დღეს არის საუბარი, ანუ შუა დერეფანი. შუა დერეფანი ხო, და ესეც აჩვენებს იმას, რომ უადრესი შორმანძილიანი სავაჭრო გზა, რომელიც აზიას ევროპასთან აკავშირებდა, სწორედ გადიოდა კავკასიაზე და საქართველოზე. და ეს
აი აქ არის მოცემული თქვათ აი ეს ქვედა მხარეს არის მოცემული აი სწორედ ეს ალტერნატიული ვარიანტები შუადერეფნის აი უკაცრავად გამოვხცე მიხო უკვე აი ხა თქვენი ასე თქვა დილეტანტური დაკვირვებით სხვადასხვა მხრიდან მოდის, მაგრამ საქართველოს ნაწილში არის ერთადერთი ხაზი, ესე იგი ალტერნატივა არ არის. ფაქტურად იკრიბება კასპიიდან ერთ ადგილას რა, აი ბაქოროწერია მეგობრებო თუ. ხო. ესეა, თუ კიდე არის რაღაცა სხვამერი? არა, ეს ასეა კი ბატონო. ეგრეა, თქვა ბაქოდან მოემართება შემდეგ უკვე ეს ხო უკვე რკინიგზაც არსებობს, რკინიგზა რომელიც მერე აი ახალ ქალაქთან რო გადადის თურქეთის ტერიტორიაზე აი კარწახი ქვია იმ სოფელს იმ სასაზღვრო სოფელს მაგრამ არის ასევე ხო მაგრამ ძირითადი არის რომელიც მიემართება უკვე შავი ზღვისკენ ბათუმისკენ ან ნუ მომავალში ანაკლის პორტი თუ აშენდა და რა ვიცი ამის ასე ვთქვათ დიდი მედებს ვამყარებთ ვინაიდან არც ერთი იარაღი არ იცავს ისე კარგად მით უმეტეს მცირე ქვეყანას ვიდრე სწორედ ის საქონელ ბრუნვა დიდ მნიშვნელოვან ქვეყნებს შორის სწორედ ის აი ეგ არის სწორედ ძირითადი რამაც შეიძლება დაიცვას საქართველო და სამხრეთ კავკასია თქვათ შესაძლებლად ფაქტიურად ვისაც ჩვენი ამ შემთხვევაში ან პატარა ქვეყნის გაჩაგვრა შეუძლია იმას უნდა კონდეს мотиваცია რომ და მიზეზი რატო არ გააკეთოს ეს რა პირიქით აწყობდეს სიმშვიდე და სიწყნარე ხო კი ბატონო ერთის მხრივ და აი სხვათა შორის აი ზედა მარჯვენა კუთხეში რუკა რო არის ეს არის ალტერნატიული ჯერ არ არსებული მარშრუტი რომელიც მოემართება რუსეთიდან შემდეგ გადაკვეთ საქართველოს და სომხეთს შემდეგ ირანს და მიემართება ინდოეთში და ინდოეთიდან ხო ნუ შესაძლებელი არის უკვე ჩინეთსაც დაუკავშირდეს აი საერთოდ ეს იყო 2022 წლის უკვე დეკემბერში ანუ აი დაწყებული ომის მერე როდესაც დელეგაცია სომხური, რუსული და ირანული დელეგაცია შეხვდა ერთმანეთს და აი ამ შესაძლო სავაჭრო გზაზე იყო საუბარი. ეს გარკვეულწილად ამან შეიძლება გაწიოს რაღაცა ალტერნატივა, თუმცა ის შუა დერეფანი მაინც არის შედარებით უფრო მოკლე ვინაიდან ძირითადი მოთამაშეები აქ არიან ჩინეთი და ევროპა და აი შუა დერეფანი და სწორედ რო საზღვაო კავშირი რომ იყოს საქართველოსთან ევროპისკენ ეხლა აქ მე მინდა ვთქვა ასეთი რამ არის კი შესაძლებელი რომ თუ საქართველო არ იქნა დემოკრატიული სახელმწიფო თუ მას არ ექნა მოყვანილი შესაბამისობაში მისი კანონმდებლობა ევროპულ კანონმდებლობასთან იფუნქციონირებს კი ეგ საზღვაო გზა მე რაღაც მართლა რო გითხრათ ეჭვმეპარება და მით უმეტეს ვთქვათ აი დღეს ხედავთ ასე ვთქვათ ის ელიტა რომელიც დღეს მართავს საქართველოს ის არის საკმაოდ დაპირისპირებული ევროპასთან და ევროპაც
ევროპიდანაც არ ჩანს რაღაცა რომ თქვათ რაღაცებზე თვალის დამხუჭავები არიან. იმიტომ რომ ასეთი კითხვები, მე შენ მოსაზრებები რომ რაღაც არაერთი გუნებრივია ჩემ მეგობარს გაუზიარე და ეგ იყო თქვათ იმათი არგუმენტი რომ კი მაგრამ რადგან არადემოკრატიულ ავტოკრატიულ იმასთან ქვეყანასთან უფრო არ ურჩევნიათ ურთიერთობაო თქვათ ერთ ადამიანთან და ან ადამიანთა ჯგუფთან ვიდრე თქვათ რაღაცა დემოკრატიული წყობის მქონე სახელმწიფოსთან და მე მგონია რომ ეს უბრალოდ ვერ იმუშავებს ეს სავაჭრო გზა და საერთოდაც ასე ვფიქრობ რომ ამ გზას აქვს არა მხოლოდ თქვათ ჩვენი ქვეყნისთვის ან კავკასიისთვის აქვს მნიშვნელობა არამედ საერთო მომავალი მშვიდობიანი ევრაზიული კონტინენტი თუ გვინდა რომ იყოს ეს მთავარი არის სწორედ აი ეს სავაჭრო ურთიერთობები და იმ როდესაც არის ინტერესი სწორედ სხვადასხვა ქვეყნებისა და საზოგადოებების ურთიერთმიმართ აი სწორედ ეგ არის რაც აკავებს ომებს შემოსევებს დაპყრობებს და ასე შემდეგ რავი, შენ რას ფიქრობ? უმრავ კითხვები მიჩნდება ამას და ახლა შენი ლოგიკით აი თქვა რუსეთის დღევანდელი მოქმედებები არის სწორედ შიში რომ ესეთი მშვიდობა არ დადგეს და მაშინ ეცლება ხელიდან აი როგორც ზღვის ხალხები გადავიდნენ შეტევაზე და გადარჩენაზე ესეთ მდგომარეობაში ახლა ასე ცუდი კაცი, კარგი კაცი ეს დიდ გადავდოს და აი ესეთ მდგომარეობაშია რუსეთი რომ ის არსებობას ემუქრება რაღაცა მის ყოფას ემუქრება რაღაც და იმიტომ არ უნდა რომ ეს მშვიდობა არ უნდა რომ ეს სიტუაცია იყოს რომელიც შენ აღწერე მე მგონია რომ ეგ არა შორს მჭრეტელი ეს არის ხო აი ახსნი რატომ შევეცდები აი ეს მინდოდა მეთქვა რა დღეს რაც მიმდინარეობს საქართველოში ხო თქვათ ეს რაღაც უკმაყოფილება რა საზოგადოება ფაქტიურად გაყოფილია ორად ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ საქართველოს როგორი იყოს საქართველოს მომავალი და ეს მხოლოდ საქართველოს არ ეხება აი სწორედ აქ წყდება და აი ამითია მნიშვნელოვანი სწორედ საქართველოს აქ წყდება სად გაივლება საზღვარი აი ჩვენ რო ვისაუბრეთ რომ ახალი გეოპოლიტიკური არქიტექტურა იქნება სად გაივლება სწორედ საზღვარი ვარა ცუდია ესე იგი ყველაზე საინტერესო მომენტში მიხო გაქრა ეთქობა კავშირის პრობლემა არის რაღაცა ერთი წუთით ვეცდები გავარკვიო ხო აი შემეშინდა რომ რაღაცა ყველაზე საინტერესო დროს გაქრი ხო რა მოხდა არ ვიცი რატო გვებძვიან მიხო გვებძვიან
ხო, აი რა მგონია, რომ რეალურად როგორ დაალაგდება მომავალი მსოფლიო. ეხა იმის გამო, რომ აი სწორედ რაც ვაჩვენე ის რუკა, ერთადერთი, მოდი ასე ავიღოთ. ევროპა და აზია მთელს აი 7 კონტინენტში არიან მხოლოდ ის კონტინენტები, რომლებიც ერთმანეთისგან არ არიან დაცილებული ზღვებით და რომელთა შორის, ასე ვთქვათ, საზღვარი ხმელეთზე გადის. და ეს იმას რას ნიშნავს ეს? ეს სწორედ იმას ნიშნავს, რომ საფუძვლად ვთქვათ, რატო ვეძახით ჩვენ ამას კონტინენტებს, ეს არ არის გეოფიზიკური ესე რა ქვია, გეოფიზიკური მისი აღწერა მახასიათებელი, არამედ კულტურულია. და ის რუკაც, რაც ვაჩვენე ანაქსიმანდრის რუკაც მაგას აჩვენებს სწორედ. რომ ეს კულტურული პრინციპით იყო დაყოფილი ჯერ კიდევ ანაქსიმანდრის დროს მე-6 საუკუნეში ჩვენს წელთაღრიცხვამდე. და დღესაც ასეა. მაგრამ აქ რაღაცები იცვლება ხოლმე. ეხლა რატო არის სამხრეთ კავკასია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი? აი წარმოვიდგინოთ. ორპოლუსიანობა დღევანდელი რაზე გადის? ეკონომიკური თვალსაზრისით ეს არის ისევ რაზეაც ვისაუბრეთ, ნავთობური და არანავთობური ეკონომიკის მქონე ქვეყნები, მხოლოდ კულტურულ-რელიგიური თვალსაზრისით ეს არის ქრისტიანობა და ისლამი. ერთადერთი ადგილია მთელს ევრაზიის კონტინენტზე, სამხრეთ კავკასია, სადაც ისლამური რელიგიის მქონე სახელმწიფო, რომელიც დაფუძნებული არის ძირითადად ნავთობი პროდუქტების ვაჭრობაზე, მოპოვებასა და ვაჭრობაზე, ესაზღვრება, აზერბაიჯანს გულისხმობ, ესაზღვრება ძირითადად ქრისტიანული რელიგიის მატარებელ საზოგადოებასთან, გულისხმობ საქართველოს და რომელსაც აქვს ალტერნატიული კი არა, ვერ მონოპოლიზირებადი ეკონომიკა, დივერსიფიცირებული ეკონომიკის მქონე ქვეყანა. ამიტომაც თუნდაც, ხო, ხიდი თუ ვინმეს უნდა გადოს ამ ორ პოლუს შორის, აქ არის სწორედ აქ არის და აქ არის ასევე ტრადიციაც ამის, დაწყებული უძველესი პერიოდიდან, შემდეგ იგივე იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი მეგობრული ურთიერთობიდან გულისხმობ აზერებსა და საქართველოს მოსახლეობას, აი ჩვენს შორის ურთიერთობაც არის მართლაც ყველაფრის საფუძველს იძლევა, უკვე ერთ-ერთი და ეს ნავთობსადენებიც სწორედ აი ჩვენს ქვეყნებზე გადის, რომელიც ადრე იქნა გაყვანილი 90-იანებში და შემდეგ 2000-იან წლების დასაწყისშიც. და ხო, მაგრამ ეს არის ყველაზე უკეთესი სცენარი. მაგრამ რა არის მეორე სცენარი? მეორე სცენარი არის ასეთი. ეხლა უკრაინაზე და რუსეთზეც ვიტყვი ჯერ, ვინაიდან სწორედ ევროპასა და აზიას შორის საზღვარი ხმელეთზე გადის და სწორედ უკრაინასა და რუსეთს შორის საზღვარი გადის ხმელეთზე, როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ომი, ვისი უპირატესობითაც არ უნდა დასრულდეს ეს ომი, რა ვიცი, ჩემი თვალსაზრისით აუცილებლად იქნება ბუფერული ზონები, ეს არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს ან უკრაინის მხარეს ღმერთთან უქნას, ან რუსეთის მხარეს, ან ორივე მხარეს, ეს უკვე შემდეგ
გამომდინარეობს იქიდან, ასე ვთქვათ, ვის უფრო წარმატება ექნება საომარი ხალხაზრისით და როგორი სოფლიო პოლიტიკოსებიც, ანუ რაც გადაწყვეტენ. მაგრამ რაც შეეხება საზღვარს, თქვათ, ჩამოვიდეთ სამხრეთით, ანუ სამხრეთ კავკასიაში და საქართველოზე, ეს ვინაიდან ეს არის საზღვაო, ესე იგი, ზღვა თუ არა ევროპა ფაქტობრივად საქართველო, ამიტომ აქ ასეთი ალტერნატივა არა, აქ არის მხოლოდ ორი შესაძლებლობა. ერთი ის, რაზეც უკვე ვილაპარაკეთ, რომ აგაიაროს ამ ძირითადმა არტერიამ, მაგისტრალმა შუადერეფნისა, ხოლო მეორე მხრივ, თუ ეს იქნება ჩაკეტილი, მაშინ გამოდის, რომ აღმოსავლეთ მთელი შავი ზღვისპირეთი დათმობილი იქნება რუსეთისთვის და ისევ აქ სწორედ ახალი რკინის ფარდა აიგება ზუსტად იქ, სადაც იყო ადრე საბჭოთა კავშირის დროს. რკინის ფარდა. რკინის ფარდა. აი, რა ვიცი მე. ახლა თქვენ გადაწყვეტეთ რა გიჩვენებთ. თქვენ გადაწყვეტეთ, ის მიხო, ეხლა ეს არ არის ასე ვთქვათ ჩვენი კომპეტენცია, მაგრამ აი ეს რაც აღწევ, ეს რეალობა. ჩვენ რამდენად შეგვიძლია თვითონ ჩვენ გავლენა მოვახდინოთ შედეგს. არის აი ესეთი პატარა სახელმწიფო შეუძლია თავისი სურვილი ჩადოს იმაში, საით მხარეს იქნება ეს რკინის ფარდა. თუ ფატალურად უნდა ველოდოთ რაც მოხდება, ის მოხდება რა. აი ესე აი ხვდები ხო რა საკითხი. გულხელ დაკრეფილი ყოფნა ნამდვილად არ შეიძლება. არც ერთ შემთხვევაში. აქ არის რეალური მოქმედება. პირველ რიგში, ანუ თქვათ იგივე მე რატო გავბედე და ეხა დიდად ასე ვთქვათ, დიდი ორატორობით არ გამოვირჩევი და მაგრამ მაინც გავბედე, რომ სწორედ აი შენს რადიოში ეს ველაპარაკა, რომ რაც შეიძლება მეტმა საზოგადოებამ გაიგოს. გვერდმა ხას მე რამეში ვწდებოდე, ან მე პირველ რიგში მე გამიხარდება თუ ის აპოკალიფტური სავარაუდო სურათი რაც დავხატე, რომ ის გამართლდეს. და დიდი სიამოვნებით ნებისმიერ კრიტიკას მოვისმენ და ავითან და დავეთანხმები ნებისმიერ ოპონენტს. მაგრამ ეს რა ვიცი, მე ესე ვხედავ, რომ საერთოდ დიდი წარმოდგენა მე მგონი არ შენარაღდა და არც მე არ მაქვს თქვათ homo sapiens იმიტომ ასეთ საშინელი ცხოველი მეორე ღმერთს არ უქნია მე მგონი იურულ ხანაშიც კი უფრო კეთილშობილი ცხოველები იყვნენ გულისხმობ დინოზავრებს ვიდრე ჩვენ ავართ ადამიანები. თუმცა ამას რატო ვამბობ, რომ აი რაოდენობრივად უნდა გაიზარდოს homo empathicus-ების ჩვენს ქვეყანაში და აი რასაც მე აი ამ ბოლო დროს ვხედავ და სწორედ საქართველოში რო იბადებიან ეს არ არის შემთხვევითი. ეს სწორედ იმიტომ არის, რომ მუდამ საქართველო იყო საზღვარზე. და აი ამიტომაც იგივე დემოკრატიული ღირებულებები აი თუნდაც დღევანდელი დასავლური დემოკრატიის ძირითადი ღირებულებები რაც არის, ხო? ეს არის ტოლერანტობა სხვა ერების მიმართ, სხვა ხალხების მიმართ, სხვა რელიგიების მიმართ.
ეს დიდგანვე უკვე არსებობდა საქართველოში. თუნდაც აი პირველივე შუშანიკის სამება რო ავეკითხო. არის ხალი თან სომეხი და მთელი ცურტაველის მთელი სიმპათიები ხო, ნუ არის აშკარად მის თან მე რომ ვკითხოთ პირველი ფემინისტია რა როცა ეუბნება სარკაზმით რო ეუბნება ვარსკენს რო ოდეს ყოფილა მამათა და დედათა ერთად ეჭამათ პურიო ნუ ეს ხო ნამდვილად სარკაზმით არის ნათქვამი აი ანუ მე ამას რატო ვამბობ იგივე თქვა სტუმართ მოყარეობა ხო განსაკუთრებული სტუმართ მოყარეობა რაც ლამის სისხლში და ხორცში სხვანაირად ვერ გადავრჩებოდით ჩვენ სხვა ერების მიმართ სხვა კულტურების მიმართ შემწყნარებლური კი არა და შემგუებლურიც რო არ ყოფილიყავით და პორმარილი რო არ გვეშალა ყველასთვის სხვანაირად უბრალოდ საქართველოს ვერ გადარჩებოდა ამიტომაც თქვა პოტენციალი იმისა რომ ეს ხიდი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის სხვადასხვა კულტურებს შორის სხვადასხვა რელიგიებს შორის სად შეიძლება გაიდოს აქ არის ეს რა ვიცი სამხრეთ კავკასიაში ნუ რაღაცა არ მინდა ისეც რა ქვია ეთნოცენტრულად გამომივიდეს რაღაცები რა მაგრამ რა ვიცი ასე ვხედავ ითქვი მიხო რომ აპოკალიფსური სურათი დავხატეო მაგრამ აეხლა ცოტა ოპტიმიზმისკენ წავედით და მიზეზის თქვი რატომ უნდა გადავრჩეთ ასე ვთქვა და სერიოზული მიზეზია მე თუ ვკითხო ხო და ეს არ არის გადარჩენა ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი გადარჩენა აი მე ეს მგონია რომ ეგ უნდა გავაგებინოთ რომ ეგ აღმოსავლეთისაც დასავლეთისაც ანუ ეს ყველასთვის მომგებიანია ეს არა მარტო ფულადი თვალსაზრისით და აი საქონელ ბრუნვის თვალსაზრისით რომელიც ამას ინათ ნახე 600-დან 800 მილიარდამდეა წელიწადში ჩინეთსა და იმას რა ქვია ევროპას შორის სავაჭრო ბრუნვა და აი წარმოიდგინე შენ რუსეთის გზა დაკეტილია წითელი ზღვაც ფაქტობრივად დაიკეტა ხუსიტების თავდასხმების გამო გემებზე და უმეტესი გემებისა ახლა დადიან აფრიკის შემოვლით ევროპაში და უნდები 45 დღეს თუ რაღაცას ნუ რა თვითონ ფინანსური თვალსაზრისითაც დროის თვალსაზრისით ფინანსური თვალსაზრისითაც ასეთი მომგებიანი როგორიც არის ეს შუა დერეფანი არ არის სხვა მაგრამ ისევ მინდა გავიმეორო რა კარგად დაფიქრდნენ ისინი თქვათ ვის ხელშიც არის თქვათ ეს გადაწყვეტილებების მიღება იქნება კი გაივლის კი ეს გზა თუ იქნება არადემოკრატიული ავტოკრატიული იქნება თუ რა ვიცი დიქტატორული ქვეყანა საქართველოს იქნება კი ეს იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს მაინც გავლენა აქ ძირითადად რუსეთის გავლენა იქნება მთელს აღმოსავლეთ შავი ზღვისპირეთს მიხო მაგას პასუხი ესეთი მაქვს რა რომ ეს შეგონების დრო მე მგონი დამთავრდა იქნება აი ხალხს ვისაც შენ გულისხმობ სწორედ ეგ უნდათ რომ ეგ არ მოხდეს რა აი იქნება კი რო კითხულობ აი შეკითხვაც არ უნდა არ ვიცი ვერ გაიგებ შეიძლება ეგეც უნდათ ხო ნუ აი ეს ალტერნატიული გზაც ხო გაჩვენე შეიძლება თქვა მარტო იმის იმედზე არიან არ ვიცი ძალიან დიდი მადლობა და ძალიან საინტერესო იყო ესე და ქათინაური გითხრა რომ ესე გულდასმით სკოლაში გაკვეთილისთვის არ მისმენია როგორც ეხა შეგისმენდი და იმედი მაქვს რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც ისეთი საინტერესო იყო მოგწერეთ კითხვები მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები და თუ საჭირო იქნება
მიხოც ალბათ დათანხმდება უპასუხოს და კრიტიკასაც გაუძლოს და საწინააღმდეგო დიდი სიამოვნებაა და ამის დამატება ხო არ გინდა კიდე რა თვლი რომ საჭიროა თქმა არა მე მგონი რა ვიცი გადავიწეროთ პირჯვარით დიდი მადლობა ძალიან კარგი დიდი მადლობა რომ აუცილებლად ჩაგიგდებ YouTube-ის ლინკს და შენს კონდეს თუ გინდა გააზიარებ მოკლედ მადლობა ჩვენს მაყურებელს ვინც ახლა გვიყურა წესით უმრავლესობა მომავალში ჩანაწერში უყურებს და მოგვიხმარეთ ამ პლატფორმის გაზიარებით გაზრდით გავრცელების გაზრდით და ასე შემდეგ მომავალ შეხვედრამდე მადლობა მადლობა